Eterșe curierii, epsadze, ahamambeps, tamar, urușadze, gagatsnoft. Șoși samzebro operația Gzeldeba, Gergi Robit, Munocemebi, Arșetsliva, Mașolebi de Samhedroebi, Švidak, Argusedzeben. Tam șau bulesti, kizonis teritorii sumete sinațele, otmuzați procente zemeti, Mașoleba de Samhedroebi, Ugodatualieres. Stichi zona și opeba cartului, otmuzați procente zemeti, Mașoleba de Samhedroebi, Ugodatualieres. Beka patura și ligortoba, stichi zondan, beka bolut, snobeb, soldebi, cenga. Colectul ჩვენ ველოდებით ინფორმაციის განახლებას ახალი სტატისტიკის მოწოდებას ოფიციალური უწყებებიდან ჯერჯერობით რაც ვიცით არის ის რომ კვლავ ეძებენ 7 ადამიანს მთელი გასული საათების განმავლობაში ჩვენ გვიწევს მოლოდინის რეჟიმში ყოფნა და იმ ყველაფრის თვალყურის დევნება რაც აქ ხდება შეგვიძლია სიტუაცია აღწეროთ შემდეგნაირად ორი ნაწილია ასე ვთქვათ სამძებრო სამუშაოების ერთი უშუალოდ ის ტერიტორია სადაც ამ ღვარცოფის შედეგად ძირითადი ნაშალი მასა ჩამოვიდა შოვის კოტეჯების და სასტუმროს მიმდებარე ტერიტორია სადაც ჩამოტანილი მასის 90%-ზე მეტი ჯერ კიდევ დღეს დილითი თქვა იყო დათვალიერებული დანარჩენ ნაწილში დაახლოებით 10%-ში ვერ ხერხდებოდა მძიმე ტექნიკის შეყვანა იქიდან გამომდინარე რომ არ იყო შესაბამისი სიმყარის ნიადაგი იყო დატბორილი და ვერ გადაყავდათ იქ მძიმე ტექნიკა გასული საათების განმავლობაში მოხერხდა ის რომ ამ ტერიტორიის დამუშავება და შესწავლაც დაიწყო სპეცტექნიკის საშუალებით და ეს აჩენს იმის მოლოდინს რომ შესაძლოა კიდევ დაკარგულებს მიაგნონ ამ ტერიტორიაზე იქიდან გამომდინარე რომ არსებობდა ვარაუდი რომ შესაძლოა სწორედ ეს იყოს საძიებო ზონა სადაც შესაძლოა მიაგნონ დაკარგულებს რა შეიძლება სხვა დანარჩენ ტერიტორიას და მიმდინარე სამძებრო ოპერაციებს ეს ყველაფერი უკვე ამ შემთხვევაში საუბარია მდინარის კალაპოტებზე. ეს უფრო არის გაცილებით მოცულობითი ტერიტორია, რამდენიმე ათეული კილომეტრი, სადაც ხდება ინტენსიური დათვალიერება და ყოველ 20 მეტრში მთელ ხეობაში ჩვენ ვხედავთ ადამიანებს, ცოცხალ ძალას, მაშველებს, სამხედროებს, რომლებიც ხიდებიდან თუ სხვადასხვა შემაღლებული ტერიტორიებიდან, როგორც ზედა მხრიდან აკვირდებიან მდინარეს. Ასევე ჯგუფების ნაწილი ჩასული არის უშუალოდ კალაპოტთან და ყველა მეტრის დათვალიერება ხდება. გარდა ამისა, სპეციალურად გამოიყენება ნავები, პერიოდულად ხდება დაშვება, სავარაუდოდ საძიებო ზონების გამოკვლევა ადგილზე ჩასვლით ნავების მეშვეობით ჩართული არიან შესაბამისი სპეციალობის მქონე მაშველებიც, რომლებიც წყალში აწარმოებენ სამძებრო სამუშაოებს და ბუნებრივია ამ ყველაფერს ემატება სპეცტექნიკა, რომელიც ამუშავებს იმ ადგილებს, სადაც ბევრი ნაშალი ქვაღორღი თუ ჩამოტანილი ხეები და ლოდები არის ერთ ადგილას შეგროვებული, სადაც ადამიანები ფიზიკურად იქ მისვლას ვერ ახერხებენ, ხდება ნაშალი მასის ტექნიკით დამუშავება და თითოეული მეტრის დათვალიერება იმისთვის, რომ იპოვონ დაკარგულები. აი ასეთი არის სურათი, რომ აღწეროთ, რომელიც მიმდინარეობს ინტენსიურად 24 საათის განმავლობაში შეძლების და გვარად გრძელდება ეს სამძებრო სამუშაოები და ერთადერთი მიზნით, რომ ვიდრე ყველას არ იპოვიან იმ დრომდე არ შეწყდება ეს სამძებრო ღონისძიება. Რაც შეეხება სტატისტიკას, ჯერჯერობით უცვლელია, როგორც გითხარით, 26 ცხედარი ნაპოვნია, ეს უკვე ოფიციალურად არის დადასტურებული. 23-ის იდენტიფიცირება უკვე მოხდა, მათ შორის დღეს შევიტყვეთ, რომ ბოლო 3 იდენტიფიცირებული იყო ადგილობრივი ერთ-ერთი სოფლის მცხოვრები, 3 მამაკაცი, მათგან 2 ერთმანეთს ნათესავები არიან, დეიდაშვილები, როგორც სოფელში ამბობდნენ, და მათი ოჯახები უკვე ამის შესახებ არიან ინფორმირებული და მათმა ნაწილმა, ნათესავების ნაწილმა დაადასტურა, რომ ეს სწორედ მათი ოჯახის წევრები არიან, რომლებიც იდენტიფიცირებაც მოხდა. 3-ის იდენტიფიცირებას ამ დრომდე ველოდებით და 7 დაკარგულის პოვნას. აქ პერიოდულად ჩამოდიან ოფიციალური პირები. თქვენ აღნიშნეთ, რომ ირაკლი კობახიძე არის ახლა შოვში. ის ხვდება მოსახლეობას რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი და მათგან იღებს ინფორმაციას, ასევე აწვდის აქ ხდება ინფორმაციის გაცვლა, იმის შესახებ აწვდის ინფორმაციას თუ რა კეთდება, როგორც სამაშველო სამუშაოების, ასევე მათი მომარაგების და მათი უზრუნველყოფის, მათი უსაფრთხოების კუთხით.
დღეს მათ შორის გაირკვა ის, რომ წყალმომარაგების პრობლემა აღმოიფხვრება გლოვაში, სოფელში, სადაც წყალი ამდრომდე არ მიეწოდებოდა. თვითონ გამომდინარე, რომ სათავე ნაგებობა, საიდანაც წყალმომარაგება ხდებოდა, დაზიანდა სტიქიის შედეგად. ეს სამუშაო პროცესები დასრულებულია, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, და წყლის მიწოდება აღდგება ამ სოფელში. გარდა ამისა, სხვადასხვა სერვისს თავაზობენ ადგილობრივებს, როგორც ინფორმაციის მიწოდების, ასევე მათი ცნობიერების ამაღლების კუთხით. კითხვები, რომლებიც მათ აქვთ, ძირითადად ეხება უსაფრთხოებას, სტიქიების განმეორებას და ასე შემდეგ. Სწორედ ამ მიზნით ხვალ რამდენადაც ჩვენ ადგილობრივი გამგეობის და თვითმართველობის ორგანოების წარმომადგენლები გვეუბნებიან, გეოლოგების ჯგუფების ჩამოყვანა იგეგმება. ეს ადამიანები მივლენ სოფლებში, გაესაუბრებიან ადგილობრივებს, მიაწვიან ინფორმაციას, რა საფრთხეები, რა რისკები რა შემთხვევაში არსებობს, რომ მეტად, ასე ვთქვათ, ცოდნით შეიარაღებული იყოს ხალხი და პანიკის არსებობის შემთხვევაში მათ ქონდეთ საშუალება, რომ სწორი ინფორმაცია მიეწოდოთ. ამ ყველაფერზე ალბათ დაწყვილებით ისაუბრებენ ოფიციალური პირები, რომლებს გამოჩენასაც ჩვენ ველოდებით აქ შოუში, და გარდა ამისა, დღის ბოლოს უკვე ველოდებით, ბუნებრივია, საგანგებო სიტუაციების სამსახურის წარმომადგენლების შემაჯამებელ ინფორმაციას, თუ რაიმე ახალი იქნება დაკარგულების ძებნის თვალსაზრისით ახალი ინფორმაცია, ამას უკვე დღის შეჯამების დროს სავარაუდოდ რამდენიმე საათში შეგვატყობინებ. მადლობა ბექა პატურაშვილი, გვერთვებოდა სტიქიის ზონიდან. Დღეს სტიქიიდან მე-14 დღეა დაღუპული 26 პირიდან 23 იდენტიფიცირებულია. რაჭალე ჩხუმ-ქვემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებულის განცხადებით, სამძვებრო სამუშაოები გაგრძელდება მანამ, სანამ მოქალაქეების პოვნის მცირედი თეორიული შანსი იარსებებს. კურიერი დღეს დაღუპულების და იმ პირების ახლობლებს ესაუბრა, რომლებსაც ამდრომდე ეძებენ. Ne ramde la tățuiți, dito am uit panis nepit, dar s-a ciuda s-a dat. Ce mi ce nu ri am uit panis hit, rogorcean s-a scals. Imito așa ne-a făcut, ore, ikeha, rogorcean e bia. Tauri. Garda imi s-a dat ce am uit la noapte. Mere, poște o repartie arat s-a movit, dar i s-a stumbo și romulițe, o să-mi s-a dat. Ai este modul. Al-hașim. Inga ikce odve, tako te voda, uko zvavi iz samosuli, adide voli, ukan zvavi kitkin, uvas, sada moj mokale, tra, se tad gruza i horo, sva šansi, kada kada včinu. Iste rin gure kva da gozpa, im troši šmagu i tam. Erca ačik, ide da vreke, da uko, cap, aj zari gadio da da cade voda kjera, zari gadio da, magra mi ucu domel spasu hoda. Anu, რაღაც უკვე წაიღო და რაღაც მომენტში დაიჭირა ტელეფონი. სამსონი და 25 რომ ესაუბრა. ა მისაუბრე ხარ მასთან, ესაუბრა. თუ გამიგეთ რომ გამბავი რო შოუში ისეთი რაღაც მოხდა, მე უკვე კონტაქტი აღარ. Ების სამუშაოები გრძელდება. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის მითითებით, სამძებრო სამუშაოები გაგრძელდება მანამ, სანამ მცირედი თეორიული შანსიც კი იქნება მოქალაქეების პოვნით. Повнис дарченილია თვითონ კურორჩოვის ტერიტორიაზე რამოდენიმე ფრაგმენტი ტერიტორიის, რომელიც დამუშავდება უახლოეს დღეებში, და საძიებო სამუშაოები, რა თქმა უნდა, გაგრძელდება. პერიმეტრიც გაზრდილია მდინარე რიონის ხეობაში, და ასევე გაგრძელდება ტექნიკის მხრიდან საძიებო სამუშაოები, მანამ სანამ, როგორც მოგახსენეთ, აქ იქნება ყველა მოქალაქე, დაკარგული მოქალაქე. Შოუის ტრაგედიას ოპოზიცია პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებს, აცხადებენ მართვალ გუნდში. ქართულ ოცნებაში ოპონენტების მოთხოვნას საგამოძიებო კომისიის შექმნის შესახებ სპეკულაციას უწოდებენ. უმრავლესობაში განმარტავენ, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი პარლამენტში ინტერპელაციაზე მივა და ყველა კითხვას ამომწურავ პასუხს გასცემს. ვახტანგ გომელაურს პარლამენტში ნაციონალური მოძრაობა ინტერპელაციის წესით იპარებს. შოუის სტიქიასთან დაკავშირებით მათ მინისტრს კითხვები უკვე გაუგზავნეს. Რატომ არ მოხდა ადრეული გაფრთხილების სისტემის დანერგვა, მაშინ როდესაც ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირები გასცემდნენ აღნიშნულზე დაპირებას მრავალი წლის მანძილზე, მათ შორის თავად შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური? რა გახდა სამძებრო სამაშველო ოპერაციის დაგვიანების მიზეზი?
იცით რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში შედის ის კონკრეტული სამსახური, რომელსაც ევალება სამძებრო სამუშაოების განხორციელება. Რატომ არ ითხოვა საქართველოს ხელისუფლება მეზობელი სახელმწიფოების დახმარება, მაშინ როდესაც არსებობს ამის გამოცდილება ჩვენი ქვეყნისთვის? Ამის აუცილებლობა არსებობს, რომ მოხდეს გამოძიება, დადგინდეს ყველა პასუხისგებელი პირი, ვინ რა საკეთებდა, ვინ რა იყო პასუხისგებელი, ვინ რა გააკეთა, ვინ რა არ გააკეთა. Ფიქრობ, რომ პირიქით ხელისუფლება უნდა იყოს მონდომებული ამისთვის, თუმცა ჩვენ ვიცით ქართული ოცნების პასუხი უკვე, რომ ამ კომისიის შექმნას არ აპირებენ. Რატომ? იმიტომ, რომ მათ არ სურთ არა თუ კითხვებზე პასუხების გაცემა, არამედ კითხვების დასმაც კი აღიზიანებს, ლეგიტიმური კითხვების დასმა. Და შესაბამისად, ყველა ეს კითხვა არა თუ პასუხები, უბრალოდ კითხვებიც კი გააშიშვლებს მათ ბრალეულობას. Კარგია, რომ შეისმინეს, ჩემი აზრით ეს ასე გამოიყურება. Შეისმინეს ის, რომ სხვა არანაკლებ მნიშვნელოვანი ეფექტიანი საპარლამენტო ზედამხედველობის ინსტრუმენტები არსებობს და მათ შორის მაგალითად ეს შეიძლება იყოს ინტერპელაცია, შეიძლება ცალკეულ კითხვებთან მიმართებაში იყოს რელევანტური სადეპუტატო კითხვა და სხვა და სხვა. ყოველ შემთხვევაში საქართველოს პარლამენტის რეგლამენტი ნამდვილად იძლევა შესაძლებლობას, თუკი ვინმე ჭეშმარიტება აინტერესებს, რომ ეს არ დარჩეს ასე ვთქვათ, ფარდის ქვეშ. Ყველაფერი შეიძლება გაიწეს, ყველა კითხვა შეიძლება დაისვეს და ყველაფერი ნაკავშირებით მიღებული იქნება კონკრეტული პასუხები. Უბრალოდ გონია, რომ საგამოძიებო კომისიისთვის ჯერ ამ ინიციატივის წამოყენება და შემდეგ კითხვებზე რა კითხვებია, რომელიც უნდა იქნას გამოკვლეული, ამაზე ფიქრის დაწყება, ეს რასაკვირველია, ლოგიკურად არათანმიმდევრულად გამოიყურებოდა. Კითხვის დასმის უფლება მათ შორის ინტერპელაციის წესით ყველას აქვს, მაგრამ თავშივე განწირულია ეს. Იმიტომ რომ ყველამ კარგად იცის იმ კითხვებზე პასუხები, რა კითხვების დაწერა ეხა ნაცმოძრაობის თავმჯდომარემ. იმიტომ რომ არაერთხელ მათ შორის შესაბამის უწყებების ხელმძღვანელებს, პარლამენტის თავმჯდომარეს, შინაგან საქმეთა მინისტრს, პრემიერს, ყველას გაცემული აქვს პასუხები იმ კითხვებზე, რა ზოგადად საზოგადოებაშიც იყო. Ეხა ნაცმოძრაობას თავი რომ აქვს, ის რაღაცა საზოგადოების დიდ ნაწილს წარმოადგენს, ამას ჩვენ ყველა ვხედავთ ხოლმე არჩევნებში. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ისრაელის სახელმწიფოში გაემგზავრა. ვიზიტის ფარგლებში მთავრობის მეთაური ისრაელის სახელმწიფოს პრემიერ-მინისტრს ბენიამინ ნეთანიაჰუს შეხვდება. ისრაელის სახელმწიფოში პრემიერ-მინისტრი დელეგაციასთან ერთად გაემგზავრა. Plexi Arena და ჯგუფი Killers 15 აგვისტოს გამართულ კონცერტზე მომხდარი ინციდენტთან დაკავშირებით განცხადებას აცხადებდა. Plexi Arena სცენაზე Killers-ის კონცერტზე ჯგუფის წევრებმა მას სცენაზე რუსი დრამერი აიყვანეს, რასაც მაყურებლების ნაწილის პროტესტი და უკმაყოფილება მოყვა. Ვესმის ჩვენი სტუმრების ემოციების არტისტის მოქმედება სცენაზე არ არის Plexi Arena-ს პოზიცია. Ვიზიარებთ ჩვენ წილ პასუხის გველობას, კულტურულად მოხდით ბოდიშს და გიზიარებთ არტისტის პასუხს მომხდართან დაკავშირებით. Რუსეთი ოკუპანტია, ნათქვამია Plexi Arena-ს განცხადებაში. Ერთი ხება Killers-ის პოზიციას ჯგუფში განცხადებაში, ჯგუფის განცხადებაში აღნიშნულია, რომ არ უნდათ ვინმეს გაღიზიანება და ბოდიშს იხდიან. კეთილო ქართველო ხალხო, ჩვენი განზრახვა არასოდეს ყოფილა ვინმე შეურაცხყოფა. ჩვენ გვაქვს დიდი ხნის ტრადიცია, ამ მოიპატიჟოთ სცენაზე მსმენელი რამზე დასაკრავა და სცენიდან ჩანდა, რომ ხალხი დადებითად იყო განწყობილი იმის მიმართ, რომ სცენაზე ერთ-ერთი მაყურებელი ამოვიდა და ჩვენთან ერთად გამოვიდა სცენაზე. ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ კომენტარი, რომელიც მიზნად ისახავს, რომ Killers-ის მსმენელები და გულშემატკივრები კერები არიან დები და ძმები, შეიძლება არასორად იყოს გაგებული. ჩვენ არ გვინდოდა ვინმეს გაღიზიანება და ბოდიშს ვიხდით. Ჩვენ გავართ თქვენთან და ვიმედოვნებთ, რომ მალე კიდევ დავბრუნდებით ნათქვამია განცხადებაში. Plexi Arena-ზე მომხდარი ინციდენტს მსოფლიო მედიაც ეხმაურება. სტოენა და პროტესტის ნიშნა დარბაზის დატოვება მას შემდეგ, რაც Killers-მა ქართულ აუდიტორიას უთხრა, რომ რუსი მათი ძმაა. ამ სათაურით აქვეყნებს Guardian-ი ვრცელ სტატიას. კონცერტის ბოლოს მსმენელთა შორის შერჩეული რუსი დრამერი სცენაზე აყვანას დარბაზში შეკრებილი აუდიტორიის მხრიდან ნეგატიური შინაარსის შეძახილები მოყვა, ნათქვამია სტატიაში. ინციდენტზე წერს BBC-ც. პუბლიკაციაში ნათქვამია, რომ მუსიკალურმა ჯგუფმა მსმენელებს შეურაცხყოფისთვის ბოდიში მოუხადა. ჯგუფის დებას განხილავს გამოცემა Independent-იც. ქართული ხალხი უკრაინას უჭერს მხარს, ნათქვამია სტატიაში.
საერთაშორისო ბაზარზე ბენზინის ფასი გაიზარდა. ნავთობის ბაზრის ანალიტიკოსები აცხადებენ, რომ საწვავის მარაგების შემცირების გამო ფასებმა შესაძლოა კიდევ უფრო მოიმატოს. Ერთ-ერთ მიზეზად საერთაშორისო ექსპერტები უკრაინაში რუსეთის ომსაც ასახელებენ. Მათი პროგნოზით, ბრენტის ტიპის ნავთობის ფასმა შეიძლება ბარელზე $80 გადააჭარბოს. BBC-ს ცნობით, 13 აგვისტოს მონაცემებით ბენზინის ფასმა ლიტრზე საშუალოდ 159.1 ბრიტანული პენსი შეადგინა. Სულ რაღაც ორ კვირაში ის გაიზარდა 4 პენსით, რაც თებერვლის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. Დიზელის ფასი ლიტრზე 150.6 პენსია. Მაისის შემდეგ ეს ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. Მსოფლიო ბაზარზე არსებული ვითარება საქართველოზეც აისახა, აცხადებს ნატო პროდუქტების იმპორტიორთა კავშირის თავმჯდომარე. ვახტანგ იობაშვილის განცხადებით, მიზეზი უკვე გაძვირებული პროდუქტის იმპორტია. მსოფლიოში ფასების ზრდა კი ნავთობის მოპოვების შემცირებამ, გაზრდილმა მოთხოვნამ და ბაზარზე არსებულმა დეფიციტმა განაპირობა. Თუ გადავხედავთ მსოფლიო ბაზრის მონაცემებს, ჩვენ დავრწმუნდებით იმაში, რომ ევროპაში და საერთაშორისო ესე ვთქვათ ბაზრებიდან მოწოდებული საწვავი გაცილებით ძვირია ვიდრე ჩვენს ქვეყანაში. Მიუხედავად იმისა, რომ გაძვირდა ცოტა ჩვენთან. Დეფიციტმა გამოიწვია ფასის მატება. ფასის მატება გამოიწვია, რომ რუსეთმა დაბეგრა ესე ვთქვათ ექსპორტი. Ამ ექსპორტის ღირებულებამ ცოტა რო აიწია, ბუნებრივია აიწია ფასმა. ბუნებრივია მაინც იაფია. Anu Europi dan shemotanili da sva kveqnebidan shemotanili ze mainc iapia saertot sanavtobo bazars akhasiatebs rqevebi mitumetes OPEC-is kveqnebma da matchoris rusetma sheamtsira navtobis mopoveba OPEC-is kveqnebis gavlenis ese vtkvat kvesh kveqnebshi gaizarda satsvavis pasi magram chven mainc shedarebit da ara marto shedarebit gvak iapia უკრაინაში საბრძოლო მოქმედებებია. Დაიბომბა ხერსონი, დაშავდა 2 ადამიანი. Თავდასხმა მოხდა დონეცკზე, დაიღუპა 4 და დაშავდა 7 პირი. Დაზიანდა ინფრასტრუქტურა. Რუსულმა არმიამ დუნაიზე არსებული პორტი დაბომბა. დაზიანებულია მარცვლეული საცავები. უკრაინის საჰაერო ძალებმა გაანადგურეს მტრის 13 უპილოტო საფრენი აპარატი ოდესისა და მიკოლაევის რეგიონებში. Უკრაინულმა ჯარებმა სოფელი უროჟაინოე გაათავისუფლეს. Სარაკეტო იერიშები დღეს იყო ლვოვში, ლუცკში, დნიპროში, კრამატორსკში, ჩერკასის ოლქში, ზაპოროჟიესა და ქვეყნის სხვა ნაწილებში, გუშინკი ოდესასა და ხარკოვის ოლქში. Უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი მეომრების წინ გადადგმული ნაბიჯები ყველა ქალაქსა და სოფელს უახლოებს, უსაფრთხოებასა და დაცვას. უკრაინის მიზანი ნათელია. ჩვენ გავიმარჯებთ და უკრაინას მივაწვდით ძალას, რომ გარანტირებული იყოს ხანგრძლივი მშვიდობა. Და მადლობას ვუხდით თითოეულ ჩვენს მეომარს, ყველას, ვინც იბრძვის უკრაინისთვის. Მადლობელი ვარ ყველა ხალისის, ვინც გვეხმარება. შტატების სახელმწიფო მდივანი ტონი ბლინკენი კონგრესს მოუწოდებს დაუყოვნებლივ დაუჭირონ მხარი ჯო ბაიდენის მოთხოვნას უკრაინისთვის კიდევ 24 მილიარდზე მეტის გამოყოფასთან დაკავშირებით. ამის შესახებ ბლინკენმა სახელმწიფო დეპარტამენტში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. სახელმწიფო მდივანმა ისაუბრა რუსეთის მიერ მარცვლეული შეთანხმების დატოვებაზე და აღნიშნა, რომ ამით განვითარებადი ქვეყნები განსაკუთრებით ძალდებიან. Yesterday I spoke with მომდევნო კვირაში წელიწადნახევარი გავა რუსეთის უკრაინაში შეჭრიდან. წელიწადნახევარი უკრაინული სკოლებისა და საავადმყოფოების დაბომბვიდან, საკვებისა და საწვავის იარაღად გამოყენებიდან. მოკლული და დაჭრილი ათასობით უკრაინელიდან. მთელი ამ დროის განმავლობაში უკრაინელები აჩვენებდნენ წარმოუდგენელ სიმამაცესა და სიმტკიცეს. გასულ კვირაში ჯო ბაიდენმა მოითხოვა 24 მილიარდი დოლარი უკრაინის უსაფრთხოების, ეკონომიკის, ჰუმანიტარული საჭიროებების მხარდაჭერის გასაგრძელებლად, ისევე როგორც სხვა ქვეყნების, რომლებიც განიცდიან ამ ომის შედეგებს. ჩვენმა ძალისხმევამ და რესურსებმა, ისევე როგორც მოკავშირეებისა და პარტნიორების დახმარებამ, საშუალება მისცეს უკრაინელებს, რომ იბრძოლონ სიცოცხლისთვის, თავისუფლებისა და მომავლისთვის. მოუწოდებ კონგრესს დაუყოვნებლივ დაუჭიროს მხარი დამატებითი დაფინანსების გამოყოფის მოთხოვნას. Am წუთებში განცხადება საკეთებს სტიქიის ზონაში ქართული ოცნების თავმჯდომარე, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ ირაკლი ყობახიძის კომენტარს. Როგორც მოგახსენებათ, რაც არის ბოლო მონაცემები, ბუნებრივი აიცით, 26 ცხედარია ნაპოვნი, საიდანაც 24 არის იდენტიფიცირებული, ასევე 3 ადამიანის ფრაგმენტები არის ნაპოვნი.
და ახაც ხდება იდენტიფიცირება. Ну, გზელდება რა თქმა უნდა ეს სამუშაოები, მადლობა ყველაფერია. Და გადავხადოთ მასშველებს, ასევე განსაკუთრებით ადამიანებს, რომელიც ძიმე ტექნიკაზე მუშაობენ, გაუჩერებლად მუშაობენ იმისათვის, რომ მაქსიმალურად მოახერხონ დაკარგული ადამიანების პოვნა. Ძალიან ძიმე სამუშაოა და ნუ კიდევ ერთხელ მადლობა მათ. Ratchikov, ce bătut? Mă jertfonda sa telefonul sau bari, dat o gelazistan, șem de că asta e șefti mas. Nu pirul i-a spus, ghid hratrom, ce mi-a stabilit de la mine, dacă ziarot, pirul i-a spus, da, mianuri, dat o aris gulianiu, așcați, raciolicați, pirul i-a spus, da, ghid hrat. Man detalurat gaihsena is istoria romelic mas gadahta da nu tsarmodgeneli istoria saotsari istoria realurat man qualaperi gaageta imisatvis rom visi dishvili gaiqvana maksimalurat usaptkho territoriaze da nu tavis tav sajoba iseti gza aks mas gamovlili amisatvis tavis patara dishultan ertat ubro tavis tav sajoba tsarmodgeni ragats aks gaketebuli nu este mi-a dat ucilebat gitrat am să negociez. Sa telefonul sau bris chemte cum conda asta vei schiapa de la mastan. Nu gurtu cu itpa. Răcșoare schi gitpa. Să nu pierdeți mi-a mi-a dat gând marto razi cu sau bare. Ii cu briefingi s-a dat certert ma jurnalist ma mi-a mai ceva foto. Romel spiroat din achem briefingi s drost cu niște trom zani axirat social deba socialur mediași sulet calbi fotoebe. Acum când am din arme arsuit sute, vismieri cu es foto date bule, zusta trai cu asa fuliam fotose. Acum când am din arme, it cu adasui, ma sunt dacă ușire bito, ram din arme dast cu ce să bem buda, sinam dule sito nes foto da, i ca axerili, motse modoba. Mege dar cum am ișem de grad cu unda, gaur cu gola perșe, ram cu tino da es foto i cu datus mier date bule, datu jalazis mier date bule, da asa vege dar cum am mere prom detalurat. Mocua man istoria, iradat mi momicua istoria, ma sa daca ușire bitu, raga da da. Pirul sina nu le mina gamo hatu, ma sa daca ușire bitu, da tu gelazes, gulivat kine, racmantkoa, atkunda, esarisani, da sanani. Tum sa gedert la gaime repro, ce încunda, ce potra, ce încunda, saubare, pala pertan, daca ușire bitu, manac ganmarta, misi istoria, ganmarta, pala peri. Tavari aris rom is zaliam zime vitarebidan gamovida gadarcha is gadarcha misi dishuli gadarcha misi ojakhi da ratko unda amashi aris misi zaliam didi damsakhureba da im gzis damsakhureba romelic man gamoiara tavis dishultan ertat sagamozebo komisiaze vinda tikhot ratom ar uces mkhars kartuli otsna ra argumentebi da tskveli. Nu, răcșeva să gămozeb comisias gămozeb are sănătate bună, cu procuratoris mier. Rătcoanda are suamra visăgetri, răspăsucunda gaiteșt, tumtza. Am însă discompetentori organul are spunebrivia procuratura, rămere sigur miseulat șei saulis cola detas. Cer informațiat ski arari gămoxat nebule, măsând dacă oșerebit, tu răvitare baiu adgilze. Ugorii cu magalitar napovni, adamiene biscadre biscomari obada, șemde. Cola pertan, dacă aș rebit cu nebria, pirulicși, procuratura mundat arat ginos, detaluri informația, gamuzie bisparglepsi, dar ne bismer pe ocana și esa se hteba, cerți arim arteba standardului gamuzieba, și să vă misi uțca bismer, am șed hoșe sa arisa cartuloși procuratura, dar tu ki de urceba raime kithobi, am șemde și zliba și ikna sa gamuzieba comisia. Esa aris realuri mizezi, ratomat si cuen bunobria, am sa gamuzieba comisii și ikna scars. Tauger, tumca, strulă de kneba, bunebriu, uznogopili, camciuroloba, elapris camciuroloba, da, ma se ratkunda, pirulicši, paskus kebelia, helispru. Patologia, Radko onda opoziția sa axrului upleba, rom interpelații stesit mimartos, nebismier minis, am șitfașmat mimartos, vahtan gomelaurs, da bunebrivia, robot se scuteba holme, practica șit,
reglamentul este să mă misat, așa cum am laurit, rat fonda țarskeba, parlamentul este inașe, bună brio, ghit hobby, da, ismeba, rogor s-a opoziției scridan, asa eu mrolis obi scridan, mi s-a pus rompi, rulix și s-a zgoi de bas, mi va ți-o dat detaluri, informația, pala pe tana cașire, bit rațu cașire de bas, stichia, rațu cașire de bas, samașulo, samușeps, rațu cașire de bas, tu gada stichit, scarșe mă gau în dar bun. Rom da la zustă, am sac meze, procuratura, zgamă, zebam, droiesc, dar da uți crești, ne-am găsat cu ta sa ministru, sa zgamă, zebam, da, ca bun. Ca homara, ca trai mea, ca informația. Radgat, ca ne-ar mișe, procuratura sa, sta ca. Poare și eleba meșe meșala, mei uți ro, samar talam sau organul, epsa, ca ca boli. Gamă, zebam, și eleba meșe meșala, nu, ca nu dau corectură. Ai interesit tu ara, vin mi, ho, gada, ca te lebarom, sami augustos, hames, șecere boli, ho, samușaua. Rațe, heba, samșoiebi ar ce cere bolum. Teli, hamis, cam nu lobi, samșoiebi, grzel de boda, tu sau bari, verhele ne vzea, mesta na gaușire, pico, ghitvadam, ghitvadska, ica, pasuhi. Magram, rațe, heba, samșoiebi, ce cere bolum, spune bruia, ce cere bolum, teli, hamis, cam nu lobi, drone, bi, mačori, hamis, cu lis, aparaturit, atolier, din teritoria, tam i s-a putut să grzel de boda, mutmi režim, și bună bruia, samșoiebi, samșoiebi. Erta derti, tema, ico, bună bruia, verhele nebi, ta verhele nebi, dacă șerif te sună gani, marto s-ra, rom, rode sa sa obaria, hamis hilis aparatura se, ce exilat ca damus od mes informația maps, hamis hilis aparatura ar aum jobeseps usab tobi standards. Ce s-a misat, aseti aparaturi spiro bepșitski, iloteb sa act isetive saptfe, trenis dros, robot sva, șentfoș, hamis hilis aparatura, rod a duileps obiecte bis identificireba, stumca. Aseti obiecte bis identificireba, mașuri sa Adamiane bis, igivec Hedre bis, așa mdeg, identificireba, și aslebeli, o isetive efecturi obit, drone bis meșe obitați. Acum gaum din are, sam șoebi, arșe cerebula, sam șoebi, gzelde budam, teli periodis gamelobași, im sa șoele bebit, da, sa șoele bebit, igo, halmi sa zdomi, până bruia, sam șoele sa zdomi. Sunt mei, de vârtos, ce mi-a zis, is, astăcota, informația romelic mi-a maps. Rogor țari marta procesebi, procesebi țari marta efectivianat, raime scoa scenariul, țar mă uit, pinoț, scoa guari, astăcota, mușaubi, spiro bepsi, ver certi adamianit meti, ver gadar ce bota. SRC, razet, albat, pasusul, vașe guzli, a vipot, tumca, bună brioia, pola, dailo de bar, detaluri, informația, scuola per tan, da ca și rebi. Comerția arena senaze, bușini, rusi, drameri, au ide senaze. Arnișul e sa concertul dar bazic, aris, heli suplebis bazaze. Era dat cu un twist rasmișnau, da guși rodesat, rusi, drameri, au ide senaze, i hotuara usia monoda, rogora fase tampat. Meti, ragați, efecturi na bigebun, da gadat bunul hotuara rom, rusi, drameri, senaze, vermo cadre. Nu ar uci, este ca rogor ce ansert terti, ma corebele, da, este ertert ma copiste urma, ma ihmo, scena se nu ar uci, a crește zile bagagetes. Obrat, mi-am indeș, ca să nu terti ram, mi-o aset și am trova, holo sa balam doar ce ne bistros, rodesat, nacmo zraobis, vitom tavari antirusului partii, tavar tavrelobase, tavis plebis moedanse, rusul e nezeșem și strudat vilis. Da, mașina aravin aragaluebula. Arcerti adamiani, vitom tavari antirusului partia, arcerti adamiani aragaluebula. Dacă s-a rotat fedea, a fost aragaluebula, s-a atcunda acariscă lunul rubis alien seriosului, nici nebi. Asta e cu inițitrom Elena Hostaria, practic cu altul tău regim și igreps, tlenobaș milionobit rusul, rubs, rusetis biugetida. Am zis aravin aragalaus, es mi-o repacti. Gheorghe Vașadze achiraveps, rusul Mdgmurze, tavis binas achiraveps, achiraveps, arvici, coloși, coloși, achiraveps, da minimum, am zis aravin helaus. Am zis, mem gonia, max supleba, astăzi, mgerodes, rom, aseti agelbebebi, umbite șentruași, aris helonuri. Atunci, dacă e veri, adamian, gusprela, ce zile bagal, da, asta gebi. Pune bruia, ruse, cac, socubire, buliceni, teritorii, bisoci procenti, da, mer, atunci, patru semi, adamian, și s-ați gusprela, agelbeba, condat. Magram, mem gonia, rom, șirșen truași, aseti agelbeba, aris helonuri. Am vrut să mă nasc mazlevs, țar sulișent hoebi. Odesat, nasc muzrobi, stau în acces, că te folgai mereu, pșherdeba,
რუსულად, თბილისოდ ამაზე არც ერთი ადამიანი არ ღელავს. Mă gândesc că așa întrebări și astea de a absolut NATO-ul Scaus comarul bășia, ho pe care nu e nici pe care este teritoriul 80% aris ocupire bolii, ce rugit chiar suvinme, rom teritoriul bistatum bistana sult mi gura benatoși, ratcomunda, ce e nici pasuri cineva categoriuli da, este pasuri cineva bune brivia, uari, acetan gaum dinare mi absoluturat mesmis ucrainis felis plebis axpot eva mesan negoci. Da, Moldova are atunci un naclebat, dar am aris asevet zâlim zime economicorum de cum arăbaș. Marto e soriceli roavigot, șarșan deli dat, clevan deli ceri. Răz aris economicori azurdis astcuat monatse mebi. Marto am oriceli scamulo bășe. Șeni da Moldova este economic epșori schoaba, este ba magalitat 2 miliarde dolari. Răz aris uzar mazari astcuat schoaba, răz gwekneba, șeni am tulis polostis Moldovasan. Bunăbriu, Moldova este cea care sumzime si dartva. Misi economica are sumzime sa domare obașe, ce sa mi se tama și de pe bunăbriu a compensireba. Asta era ce hăba Ucraina, șarșan, Ucraina scunda uzat procent zemeti, economicuri vartene, da, sclema de lipiru ili quartalis, mi-o reagarvici, piru ili quartali cu minusati procenti, dat cum am asa și de pe compensireba. Rodesat am tahe biscamu cu pahteba Eurocomisiei Scridan, este sa absolut rajan sa rimolena, economicuri probleme și de pe Ucraina sa da Moldova și compensireba, dar cum ce n-am să arunc și pe șoptese. Marco Gunci a fost sedat în mesare, s-a mizat în marcul provocației, dar când și cauți și cum sunt sistemul ca să-mi se apură, chiar vor fi făcut ca să-mi se apură, pentru că au fost decât dezinformații. Nu e sarea respirului lui Pacte, tu ar să vii, mehute, mehute, asete video, orice de bauke, socialul, media și, nu, tu ai nici Ucraina și Arian, Zalevi, romul, s-a cartul și surt, miore pronti, dar miore pronti, s-a mimovali sau că discuția are, spune brivia, provocație, bis maximal urat, mățcoba, da, asete provocație, bune brivia, am surul ăsta, gazrahos, au ca și deba, tauri arom, s-a scotat, am surat și a pasos, s-a provocație, vida, am provocație, s-a rapis. Nu, Keti Dumbaz, Pirul Ekshiaris, Salin Hirseuli, Adamiane, Misu Jaxe, Radkunda, Juri Saubari, Arsaris, Sajiro, Mačoris, Miskau Širse, Literatura Stan, Čentui Salin Dasanani, Aromas, Ucaus, Palamedis, Juris Mandatis, Tatoeva, Miskamaru Gadadis, Skompozicija se. Tumca, Keti Dumbaz, Saku Salin Didigamu Stileva, Solid Am, Imartulebit, Mušaubista, Medarcmune, Bulivaro, Miskneba, Salin Epektijani, Hemzvaneli, Im Sam Sakurši, Saci Sahoda i Gaweps, Hemzvanelis, Tanam Deobas. Rače, Hrba Titon, Mis Saci Naldogo, Ganska Deobas, nu, Ratko, na absoluturat, Miu Rebelia. Manam de Mskaus, Itipis, Ganska Deobas, Igivi Adavijane, Biskridan, Hlobit Asi, Arvicim Cerala, Suco Deobas, Sakutar Taus, Aseti Adavijane, Bi, Pirlo, Tausta Eskne, Nilisu Bolkvazes, Asi, Nakleba Nigeria Adamiani, Tausta Eskva, Niger Kals. Aseti pakte iqo da igive gamiorda Keti Dumbazis shemtkhovashi. Nu, are aris es misaghebi, are aris es stori, literatura pirlo lekshi unda iqos, ra tkomonda absoluturat dasilili politikiskan. Rodesats vigats stilobs, rom politika sheitanos,
literaturași. Esaris absolutura da miugabeli, e dar flagai mere prom, peti dumbaze, dar zvune buluar, e kneba, am speros să ne ne fie nehem spun. Patru, minerum da ugrundit cu alganț, pade pe șamă, se vine pe alganț, uite, asta zuga de vești, gasa gebuie, cu ne poți spune, axa, e cam sinalut zdrom. Da, vigerum, pot să te ghe, donata, pot să spui, sunt pe gătul și ceva. Cum să, cu ne vedem, pade pe alganț, ce gai, noroc, cu ne tane, cu de umă, cu el să ajungă. Give poziția, cu mă să Nahet, იყო ჩემი განცხადება მის შესაძლებლად შეიძლება სხვების განცხადებაც ერთი ფოტოდან მიღებული აღქმა არის რა თქმა უნდა სრულიად სხვა რაც შეეხება თვითონ ამ ყველაფერს რა გიდარქვა მინდა გითხრა დეტალურად მოვისმენე ისტორია დეტალურად გონდა ისტორიის მოსმენის საშუალება ეს არის მართლა საოცარი ისტორია Am adamiat acum sau tari că gamaulili, pirolicii misatuisrom, sau tari tisuli gada ercina. Pe la periga geta, imisatuisrom, misi tisuli copilii cu usacfo adgas. Igi vea bună bruia, igi vea, igi vea. Atconda, atconda, arconda, arconda misas bună bruia. Aset informații mi-am pus așa, le bărbat mi-am iubit greș. Da, bună bruia, misam că de bulebat, starts bună bulea, ricneba analogiuri. Poți Ieder tot gai mereb, ieder tot gai mereb. Rom, ertișe cu diras, șandat, armoat geneli. Ieder tot gai am adamianu, așa că zăgăsesc. Tavis tavis, ajoba, este tiram iox, va gete bun. Însări, simahla nandule, gmiroba. Nu știu să bem isat, cei ne damu gete bule, am să ne găsire pe taris fade. Da, Gamudinare, chitar om, cerc de mosadzebnia, takarguli adamianebi, bunebriu samușabi, karzeldeba, sakot hanzliu periodic canulobași, savaraudot, ta e samușabi ziritadat, karzeldeba, dinaris areal, dinaris kalapoce, esaris informații rațime, mi-i ugat, ratkonda, meti detalii, karteba, snobili și sami sam sporebis mișu. Imedia rom, moherteba, pola, dagarguli adamieni. Smozebna, am is șansi arsebobs, dar nu bun brivia, maximul vor pola periga geteba, am adamieni smozeb. Copil de prieten și usmedit, catul lui Otsambis, am ajuns domare, si reglic obahidzem, stichi zona și arsebuli vitareba și apasă de jurnaliste, abis schoade schoate maze de asmuk, it hop supasuh. Culturist persoanele de gelbe câte dumbaze sunt cerută să așchilișcăm jurnalistul am de obazet armată băsusură bende misalut cerul să cuvânteze cerul și nat camerum câte un dumbaze literatură bicienă cerul bici video jachis teoria. Ii studenți bici bine nu colaborează mindom bici de pasus gălbo bici că de buda mindom sacmes târgnul bici colegii se tușa televiziune jurnalistică speroși. Logurs autori de producători urtule slăbșii de diris că spăsădăm zade de actualuri de principiul admișnelor angadețenems. Romitate autori de arul regim superisper Ketevan Dumbadze mușoabda kulturi saministrăși, literaturului speros mărșeula da are erti sasi keto sakme gageta, tanamidrovi literaturului cignica da avtorita popularizacii istuiz. Proiecti cocxali cignabii uke agiarebul to axalbide avtorita netat, ma sakartolos titikmiz qoba municipalitati moiara. Ketevan Dumbadze sinicetevi cekna asociu meti tanamidrovi katolim cablis videoportreti da unikaluri videofondi. Sakamcipo literaturului konkursa ebi misi ușoabu inicetevi tan aktiori monicileobi dapucinda. Darac xazgasmi taxanis Nebismir proiectii concursii festival sa tu și-a hodat și monetele obistuis, câteva dumbate sa asodus și orice uia helonova nebi mati politicuri și-a hedule pe bizgatul sinebit. Semut cumulim holod, nați lubrivi agnus hoim, sakme biserat, cartulim țar lobist insulistuis câteva dumbate sa dremdegau câte bienat comiet, erul și romțat, culturi speros, otmuzat hutmetit armă madgenelia țărschals.
Etima Dumbadze არის ერთ-ერთი ყველაზე პროფესიონალი ადამიანი და თავის საქმეზე შეყვარებული ადამიანი. Მან ქართული კულტურისათვის ზოგადად და გამორჩეულად ქართული მწერლობისათვის ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი რამ გააკეთა. Აი თანამედროვე ქართული მწერლობისათვის მისი შთაგონებით და მისი ინიციატივით შექმნილი ცოცხალი წიგნები აი ეს პროექტი იყო ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული რომ დარწმუნებული ვარ რომ ქეთევანი აი თავისი უპირველეს ყოვლისა კეთილშობილებით თავისი აი შემრიგებლური ხასიათით და სურვილით რომ ქართულ მწერლობას გამოადგეს შეძლებს ყველას ღირსეული პასუხი გასცეს. Თიდოლიძე არ არის სხვა სფეროდან, როგორც ვიცით ის გაიზარდა ნოდარ დუმბაძის შვილია და გაიზარდა მის სახლში და ეს ყველაზე დიდი გამოცდილება მისთვის. Იმ ჯერავს რომ ქალბატონი ქეთი ღირსეულად გააგრძელებს მუშაობას და კალბულ თანამდებობას. Ყურეთ კურიერს 6:00-ზე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვუნდებით. Თურქეთში რეკორდული ტემპერატურა თითქმის 50 გრადუსი დაფიქსირდა. Მეტეოროლოგების ინფორმაციით თურქეთის ისტორიაში ყველაზე მაღალი ტემპერატურა ესიქშიჰირის პროვინციაში იყო. Ბოლოს ანალოგიური სიცხე თურქეთში 2021 წელს დაფიქსირდა, როდესაც ტემპერატურა 59 გრადუსამდე გაიზარდა. Ილინდე ჰავა სიჭაკლინენ ონემიზდეკი ჰაფტა დაჰა დაათმასი ბექენიორ. Კანარის კუნძულებზე მასშტაბური ხანძარია სტიქიის გამო 4000 ადამიანის ევაკუაცია გახდა საჭირო. დაზიანდა 30-ზე მეტი სახლი. Მიზეზად ტემპერატურის მატება და ძლიერი ქარი სახლდება. Ადგილზე 450-მდე მეხანძრე მუშაობს. შემთხვევას მსხვერპლი არ მოხოლია. Ავეზე მასშტაბური ხანძრის შედეგად აღუბულთა რიცხვი 106-მდე გაიზარდა. დაკარგულია 100 მეტი ადამიანი. ხანძარმა მთლიანად გაანადგურა ათასობით საცხოვრებელი და ინფრასტრუქტურა. ევაკუირებულია 11000-ზე მეტი პირი. მიმდინარეობს სამძებრო სამუშაო ოპერაცია. Ამერიკელი ჯარისკაცი ჩრდილოეთ კორეის საზღვარზე დააკავეს. ტრევის კინგმა ჩრდილოეთ კორეის საზღვარი უკანონოდ გადაკვეთა. ფხენიანში აცხადებდა, რომ სამხედრო არმიიდან არაადამიანური მოპყრობისა და რასობრივი დისკრიმინაციის გამო გაიქცა. ის ახლა პოლიტიკურ თავშესაფარს ითხოვს. ოფიციალური ვაშინგტონის განცხადებით კი შეერთებული შტატები გაეროსთან ერთად ამერიკელი ჯარისკაცის გათავისუფლებას ცდილობს. Საქართველოს ეროვნული გმირის კაპრალ ზაზა დამანიას გარდაცვალებიდან 19 წელი გავიდა. ეროვნული გმირი მისმა თანამებრძოლებმა და ოჯახის წევრებმა მშობლიურ ქალაქ ოზურგეთში გაიხსენეს. გმირი მებრძოლის საფლავი გურგვინში ამკეს და პატივი მიაგეს მის ხსოვნას. 2004 წლის 16 აგვისტოს ზაზა დამანიამ საკუთარი სიცოცხლის ფასად თანამებრძოლები დაღუპვას გადაარჩინა. კაპრალი სანგარში ჩავარდნი ხელყუმბარა სხეულით გადაეფარა. სამშობლო სათვისა და ერთიანობისთვის ბრძოლაში გამოჩენილი განსაკუთრებული სიმამაცისთვის ზაზა დამანიამ ია საქართველოს ეროვნული გმირის წოდება მიენიჭა. Ეს იყო ბოლო ინფორმაცია მე ამით ხვალამდე გემშვიდობებით თქვენ კი დაელოდეთ კურიერს თავარ გამოშვებას რომელიც ზუსტად 9 საათზე დაიწყება.